ალბათ შენსკსმენია, რომ ყველა ტრავმა ბავშვობიდან მოდის და ბავშვობის ტრავმების გამო ადამიანი წარუმატებელი ან წარმატებულია დღეს ზრდასრულ ცხოვრებაში. ერთის მხრივ მართალია ეს მოსაზრება, მეორის მხრივ ცოტა გაბერილი და გაფეტიშებული. მოდი გავერკვიოთ და ვიწყოთ იმით, რა არის ტრავმა. ტრავმა ეს არის მდგომარეობა, როდესაც ადამიანი გრძნობს თავს უძლურად ან გარემოებების ან ვიღაცის მსხვერპლად და ამ დროს ეძებს გადარჩენის გზას. ის ფაქტი, რომ დღეს ცოცხალია, მეტყველებს იმაზე, რომ გადარჩა. შესაბამისად, ტრავმული გამოცდილება გარკვეულ გადარჩენის მექანიზმთან ასოცირდება, რომელიც ამ ადამიანმა გამოიმუშავა. იქიდან გამომდინარე, რომ ბავშვი, რაც უფრო პატარაა, მით უფრო მეტი გაუგებარი და გაურკვეველი სიტუაციაა და მით უფრო ხშირად ეძებს საადაპტაციო მექანიზმებს, ანუ გადასარჩენ მექანიზმებს, მით უფრო ხშირად შეიძლება ქონდეს ისეთი ემოციური მდგომარეობა, რომელიც ტრავმულ გამოცდილებასთან არის ახლოს. ამ დროს ბავშვი იღებს საადაპტაციო გადაწყვეტილებას იმისთვის, რომ გადავრჩე უნდა ასე ან ასე ვიცხოვრო. რა თქმა უნდა, ეს გადაწყვეტილებები არის არაცნობიერი, რადგან ცნობიერი ჩამოყალიბდება დაახლოებით 5 წლის ასაკში. შემდეგ ყოველჯერზე, როდესაც მსგავს სიტუაციაში ხვდება ბავშვი, მას უკვე თითქოს და მზა ალგორითმი აქვს, როგორ გადარჩეს. მარტივი მაგალითი. დედას მშობიარობის შემდგომი დეპრესია აქვს, ის ბავშვს ყურადღებას ვერ აქცევს და იმ ემოციურ ბმას ვერ ამყარებს ბავშვთან, რომელიც ბავშვს ჭირდება გადარჩენისთვის, და ბავშვი იღებს გადაწყვეტილებას, რომ სამყარო არის ცარიელი ან ნაცრისფერი ან სევდიანი ადგილი და ჯობია ვიყო ჩუმად და არ გავაღიზიანო. ნახეთ, რა თქმა უნდა, ეს გადაწყვეტილება ქვეცნობიერია, უბრალოდ სხეულის დონეზე, ემოციის დონეზე არის გამჯდარი. ყოველ შემდგომ სიტუაციებში, სადაც ბავშვს ჭირდება ყურადღება, იმის მაგივრად, რომ მივიდეს და უთხრას, იცი რამე ყურადღება მჭირდება, ჩამეხუტე, მომეფერე, ის გადადის აი იმ მდგომარეობაში, რომელიც მაშინ, როდესაც დედა ძალიან ცუდად იყო, მისთვის გადამრჩენელი იყო. ანუ ასე გადარჩა, შემდგომში ბაღში იქცევა ასე, სკოლაში იქცევა ასე, მეგობრებთან იქცევა ასე, გადის წლები და საყვარელ ადამიანთან იქცევა ასე, პარტნიორთან, შვილებთან, ყველასთან. რას ნიშნავს ეს? Რომ მისი ბავშვობის გამოცდილება საძირკველს ქმნის იმ ურთიერთობების მოდელის, რომელიც შემდგომში აქვს. რა თქმა უნდა, ამის გაცნობიერება ძალიან რთულია და ეხლა დავჯდე და დაქალებთან ვილაპარაკო ან ჩემით ვიფიქრო, ჩემი თავის ფსიქოლოგი ხომ მე ვარ, რამ გამოიწვია ჩემი პრობლემა მეუღლესთან? ალბათ ის, რომ 5 თვის ასაკში რომ ვტიროდი დედა ყურადღებას არ მაქცევდა. Ну, ეს შეუძლებელია. ამის გაცნობიერება ფსიქოთერაპიის კაბინეტში საკმაოდ რთულია, არა თუ დამოუკიდებლად მეგობრებთან ერთად ან კიდევ რაღაც სხვა გარემოებებში. თუმცა შესაძლებელია, არ გამოვრიცხავ. ხოდა, გადის წლები, ადამიანი ზრდასრულია, ის გრძნობს ამ თავის პატერნს და საყვარელი ადამიანი ეუბნება, იცი რა, ესეთი განრიდებული, როდესაც ხდები, იკეტები, მე ეს მაწუხებს, არ მომწონს, არ მსიამოვნებს, და ადამიანი მაინც გადარჩენისთვის იბრძვის, აი აქ უკვე ბავშვობის ტრავმას ზრდასრული ადამიანის პასუხისმგებლობა ერთვის. მე გავიგე რა ხდება და მე მაქვს არჩევანი, გავაგრძელო ისე როგორც ვიყავი, თუ რაღაც აი განსხვავებული სტრატეგია მივიღო და რაღაცა შევცვალო ჩემს ცხოვრებაში. თუ დამოუკიდებლად შეუძლია ადამიანს და ისცვლის ძალიან კარგი, თუ ირჩევს ისევ ისეთ სტრატეგიას, ესეც მისი არჩევანია, ხოლო იმ შემთხვევაში, თუ შეცვლა უნდა, მაგრამ დამოუკიდებლად ვერ აღწევს, აი ამ შემთხვევაში ფსიქოთერაპია არის ძალიან სწორი გადაწყვეტილება, ძალიან დროული გადაწყვეტილება, როდესაც უკვე შემჩნეულია პრობლემა, უკვე მიღებულია გადაწყვეტილება, რომ პრობლემა უნდა მოგვარდეს და ვეძებთ ხერხს, გზებს, როგორ მოვაგვაროთ. რას ნიშნავს ფსიქოთერაპია, ამაზე შემდეგ ვიდეოში აუცილებლად ვისაუბრებ, იმიტომ რომ ძალიან ბევრი უცნაური რაღაცა მესმის ჩემი პაციენტებისგან და მინდა რომ მოგაწოდოთ რაღაცა ისეთი მეტნაკლებად გასაგები მოდელი, რას ნიშნავს ფსიქოთერაპია.